Saba Buadze, care are șoanist umari, bat în Saba, mogă să-l mai puteți. Ia, o să cartofostez. Felicit organizații, Helmzonelia, șoanist umari, bat în Saba. Șoane Hlamovic spuneți, Chia Huhașul, Ismus Azreba, Ismain, Argamuric Haus, Lelo, Ahlebist, Antem, Sine Sarcenut. Tkvengamuric Haus, tu ar amas. Modul ăsta se vede ჩვენ ყველას გვაქვს ერთი საერთო პოლიტიკური ამოცანა. Ყველას ვინც ვართ ოპოზიციაში და ყველა ვინც საკუთარ თავს მოიაზრებს პროდასავლურ ოპოზიციად. Ეს ამოცანა არის ხელისუფლების ცვლილება. Ჩვენ ამ საერთო ამოცანის შესასრულებლად ვმუშაობთ იმაზე, რომ ჩვენი კონკრეტული წვლილი შევიტანოთ. Ეს გულისხმობს იმას, რომ ლელო მუშაობს თავის ამომრჩევლზე იმისთვის, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ რა რესურსიც არსებობს ამ ხალხთან კომუნიკაციისთვის. Მათ შორის კონკრეტული საკითხები, რომელზეც ჩვენ ინტენსიურად ვსაუბრობთ, სწორედ ამისთვის არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გავააქტიუროთ ის ხალხი, რომლის გააქტიურების რესურსიც აქვს ლელოს. Შესაბამისად, ჩვენ ნათქვამი გვაქვს, რომ არანაირ მოლაპარაკებებში არავისთან არ ვიმყოფებით, მემზადებით არჩევნებზე დამოუკიდებლად მონაწილეობისათვის და ყველა სხვა დანარჩენს ვუსურვებთ წარმატებას თავის საქმეში და იმ საერთო წვლილის შეტანაში, რასაც ქვია. Ანუ მე შემიძლია თქვა, რომ თქვენ ლელოს იმ ჯგუფს მიეკუთვნებით, ვინც სხვებთან გაერთიანების მოწინააღმდეგეა. Ara, mă ჩორის ახლებთან. Მე ვარ მომხრე იმის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ლელოს რესურსი და ლელოს რესურსის გამოყენება. ლელოს რესურსის გამოყენება უფრო გარანტირებული ხომ არ იქნება სხვა პარტიებთან, მაგალითად გირჩთან, ახლებს თავი დავანებოთ გირჩთან სინერგიაში. ჩვენ ახლა გვაქვს ერთადერთი ამოცანა. დაამარცხოთ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება. Არანაირი პოლიტიკური რაღაც მოლაპარაკებები, ბუნებრივია ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ყველასთან. Ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია, მათ შორის იმ საკითხებზე, რომელიც ეხება ყველას, საარჩევნო საკითხებზე, საარჩევნო კანონმდებლობის საკითხებზე, ევროკავშირის ცხრა რეკომენდაციაზე. Ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაიმე ტიპის პოლიტიკურ კონფიგურაციაზე ვმუშაობთ. Ჩვენ ნათქვამი გვაქვს, რომ ჩვენ ამ მდგომარეობით და დღევანდელი დღის მონაცემებით მონაწილეობთ არჩევნებზე დამოუკიდებლად ჩვენი საარჩევნო ნომრით, ჩვენი სრული საარჩევნო სიმძლავრეებით და იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი წვლილი შევიტანოთ მაქსიმალურად კარგად ამ საერთო საქმეში. ამიტომაც ჩვენ მუშაობთ კონკრეტულ საკითხებზე. Მუშაობთ იმაზე, რომ ხალხს გავაგებინოთ, როგორ შეიძლება პენსიის გაზრდა ახდეს ლარამდე. წაიკითხეთ მანამდე ნინო ლომჯარიას მოსაზრება გაერთიანებებთან დაკავშირებით. გუშინ დავით ბერძენიშვილმა გამოთქვა ძალიან საინტერესო პოზიცია ამ სხვადასხვა პოლიტიკურ ცენტრებზე. დღეს უკვე მოვისმინეთ იაკო კაჭკაჭიშვილის საინტერესო პოზიცია, რომ პატარა პარტიები, რომლებსაც დიდი ამბიციები აქვთ, შეიძლება შექმნან ქართული ოცნების გამარჯვების პლატფორმა. Იმიტომ რომ დამოუკიდებლად გავლენ არჩევნებზე. Მე ლელოს პატარა პარტიებში, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ, მაგრამ ხომ არ იქნება გარანტია, თუ ლელო სხვა პარტიებთან ერთად გავა ერთიანი სიით არჩევნებში. ამ შემთხვევაში მოსახლეობის დარწმუნება უფრო ხომ არ იქნება ადვილი, რომ ქართული ოცნება სწორედ ასეთი ძალებით მარცხდება. Ნახეთ, მთავარი ამოცანა ის ხომ არ არის ლელო ვისთან შეიძლება, რომ ვისთან ითანამშრომლოს. მთავარი ამოცანა არის, რომ ხალხს გავაგებინო, რომ ამ ხელისუფლებამ 200,000 სამუშაო ადგილი მოსპო ამ ქვეყანაში და როგორ ვაპირებ მე, რომ 200,000 სამუშაო ადგილი დავაკომპენსიროთ იმისათვის, რომ საქართველოს ეკონომიკა დაუახლოვდეს ევროკავშირში. ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და სტატისტიკის მოყვანის მიუხედავად, ვერც ერთმა პოლიტიკურმა პლატფორმამ, ვერც ნაციონალურმა მოძრაობამ, ვერც ლელომ, ვერც ხვებმა ჯერ ვერ მოახერხეს, რომ მოსახლეობა ამაში დაერწმუნებინათ, ან პირიქით ქართული ოცნება იმდენად დარწმუნებულია თავის თავში, რომ მზადარი მიიტაცოს ხელისუფლება და ეს ყველაფერი შეჭეს. Ამიტომ იმით, რომ ლელო 11 წელი არ არსებობს, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ახალი პოლიტიკური ძალა არის ჩვენ 4 წელია, ხო? მაგრამ ჩვენი წვლილი არ დაპარებათ, რომ ვიცი ლელო რამ ხელა. ჩვენი წვლილი ამ შემთხვევაში, ამ საქმეში არ შემოიფარგლება ბოლო 4 წლით და ეხლა მომდევნო არჩევნებზე ჩვენ ორ არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა და მე ვფიქრობ,
Vart concretul idei este uis concretul miznist uis imi este uis rom xax vana xo meri siga ke teba şemizliya da meri rogo şemizliya rom movit ano istule bebi. Politicor aris rom ai sair to surati xaxma daina xos vin rogo rana erat magram ce mi amot sana aris rom me dava na xo xax meri siga ke teba minda da tu meri agmuc te baro. Politicasi politicor analizis karşı me. Am analiz xo me xom ce mi tu suva ke teb dat koinseters me ce mi analizis gazaziarublat ke ar viqaneb tu tkuens eters da komunikatsias khalktan zogadat viqaneb imistvis rom gavagebino me ra minda da me khalks minda gavagebino im akhalgazdebs romelis ai barks ke ke da me ar gamoimiqenot ma kido mkho ar modikhart stomrat namdulat me khvitsit me rogor jurnalist am sazogadobis zarmomadgenis romelis akhmovaneb sazogadobis motkhovnebs da shekitkhvebs momoqitkhvebs tkuenta me tkueni gadatsemis khshiri stomare var itsit rom zalyan qoltvis saint Interesuaris cum e ce am tăiat cu întâștum roba, mete cu niște gândete mici formate, care organizau roba. Am știut că și mesh minda visa obroi maze, rat vici, rat dhanam duile bici, mizile au trăs așa două doi băs. Iis raikne ba mumavalși, rogori configurația și izle barse obdes. Es, țin speculativul raikne ba mumavalși. Mesh mizile, echla gîtrat rom, dhanam duile bici, aranairi mula pară că bara viste narmim dinare obs, cuen vitarde bici, tamuki de blat, cu așa cueni. Damoki de beli politicuri dristesergi, romlis nații licaris, im sakit hebze sau bari, romoze cu un intensivurat sau bari. Ibatano, vi sa obrot im sakit hebze romle bzec cu un intensivurat sau obrot, da, imedia, arceune bamde, holodam sakit hebze sau bari, ara, raz, siahle, bișe mutaveze, bace, gazlebat. Auzilevlat, siahlis, da, optimismis, ca ce niscareșe, bune privia rom, așa uzle belic nebat, suleba. Ibatano, Hristos sfârșit gase, grețo, da, bulivet, ingismo, sa mahleta, Cătul sim de sieră bisaget. Chiar să vă spun gușin movis minet rom. Procuratura este helisuplebas rom. Sătz pertmet elzameti au cu acritică pse helisupleba pare urat isrut. Austaviton ara ce ule breva. Tachla surabate ișvelis da David Cezarașvelis gat mot semaze gat. Este canet xadi tum să prangere bis mosazre bis care da zare bis mosmani ligox rogurt xod nen rom Mihail Saakashvili akar gamo ișvat. Asta șemte tachla câte procese cațetile. Oh, ade ișvelis gat mot semat. Când scargi ichneba gahmovane binon mis muadgile. Mitzlis განმავლობაში კაცი ადეიშვილის მოადგილე იყო და ეხლა სრულად არის მართულ პარტიაში ინტეგრირებული და განათლების და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე არის. Ამიტომ ადეიშვილის ტელეფონის ნომერი თუ დაეკარგათ, დარწმუნებული ვარ, რომ გივი მექანაძე სადღაც შენახული ექნება მისი ძველი ნომერი, მაინც მასთან დაკავშირებას თუ ვერ ახერხებენ. Სინამდვილეში ეს ბუნებრივია გამოიყენება იმისთვის, რომ გადაიფარო სისტემები, რომელიც Adeșuli, vermu aherhes, veravis darțmuneba, imași rom, adeșul ma sakartoși, beuri danașauli, ceai din a. Mets mgoniarom, adeșuli sakmianobași, beuri danașauli, șemțuali, asut cu episodul iar, smagram. Am helisupleba, ver darțmuna, am helisupleba, ver darțmuna, veravina mașim, da, verz darțmune, smurusidista, cinciaudzi, sasamartuti, romel țari, strulia, discredite boli, poi la smier, ver darțmune, da, sabologiam și es. Rasnișne, osicit rom, es marța Giulebis sistema, es totaluri corupția, es u perspectiva, romelsac kmnises helisuplebas, ari zustat imis gamsazgvelilo, samushao adgilebi nadgurdeba, investiciebi ar shemodis, chven gvirdeba Orasi, atasi samushao adgili, ahali, imistus, davetsiot, eurokavshiris, qvelaze gaqirvebul kveqanas, imistus, rom, chveni umushevrobis machvenebeli, miuvakhlodes, eurokavshiris umushevrobis sashualo machvenebels, es aris sadats 5.5%. Da, amis gaketebis gareshe, sheuzlebeli ikneba, ro chveni kveqana ekonomikurat dauakhlodes eurokavshiris. Tkven itsit, rom eurokavshiris sjirdeba chvengan demokratiastan tavsebadoba, magram amavdrovlat saqiro aris ekonomikuri tavsebadoba da ekonomikuri tavsebadoba ar ikneba tu chven
Amurasiata Samusha Adgis Archiuknit. Amitom Saubrus Lilo, Zalia Shirat, Anakli Sport, Zemitro, Anakli Sportis, Shenablu Baris, Samusha Adgile Bishekmis, Eteti Seriosuli Plagmani, Holod Regionshi, Ushalot, Portandaka Shirebuli, Samusha Adgile, Atiata Zemeti Samusha Adgile Sheknari, Shesadlebeli. Da, Jamshi, Chem, Chirdeba, Eximiliardis Mosheli Supleba, Avashene, Panakli Sport, Sohon, Chirdeba, Investori, Chinotic. Eximilia, Anakli Sganitarbis Consortium, Gautsuit, Eschashek, Leba, da, Titon, Sahem, Ciposval de Bulebaraci, Ogzada, Kinik Zarom, Mirpana, Teset, Sargau, Ketebe, Tamito, Arabis, Cerar, Amheli Supleba, Undarom. Anakli Sport, Iașenusan, Raimi ambițiuri proiecte, Gana Horcelus. Chuen. Ჭირდება 200.000 სამუშაო ადგილი. Საშუალოდ ერთი სამუშაო ადგილის შექმნა ჭირდება 25-დან 30.000 დოლარამდე ინვესტიცია. Ეს ჯამში აღწევს 6 მილიარდ ლარს და იმ ფონზე როდესაც ქვეყანას მართავს რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება, არანაირი ინვესტიცია არ შემოდის ამ ქვეყანაში. Ფარცხალაძე რო არის პროკურატურის სახე, მურუსიძე და ჩინჩაძე რომალიან სასამართლოს სახე, რომელიც დასანქცირებული არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ და როდესაც ქვეყანაში ინვესტიციის შემომტან ადამიანებს დევნიან და მამუკა ხაზარძის და ბადრი ჯაფარძის მაგალითი ამის საუკეთესო მაგალითი არის. Ამ ხალხმა მხოლოდ ორმა ადამიანმა საკუთარი რესურსით ბიზნესში ყოფნის განმავლობაში 3 მილიარდ დოლარზე მეტი ინვესტიცია შემოიტანეს ამ ქვეყანაში. Და ჩვენ გვჭირდება 6 მილიარდი და ამ სამუშაო ადგილებისათვის საჭირო ინვესტიციების მოზიდვის რესურსი და გამოცდილება დღეს ყველაზე მეტად აქვს ლელოს. Მე ამაში დარწმუნებული ვარ და ამიტომ საუბრობთ ამაზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ დაუახლოვდით ევროკავშირის ეკონომიკას, თუ ჩვენ არ დაუახლოვდით მათ შორის უმუშევრობის შემცირების თვალსაზრისით ევროკავშირს, ვიქნებით მუდმივად ასეთ მდგომარეობაში, მათ შორის ჩვენი მედიანური ხელფასი თუ არ დაუახლოვდა ევროკავშირის მედიანურ და საშუალო ხელფას, ბუნებრივია ეს გამოიწვევს ადამიანების გადინებას. 2022 წელს შრომისუნარიანი 125.000 ადამიანი წავიდა ამ ქვეყნიდან. 2021 წელს 99.000 ადამიანი. ეს არის ის ინტელექტუალური რესურსი და ის სამუშაო ძალა, ჩვენი ოქროს ფონდი, რომელიც ამ ქვეყანაში უნდა ქმნიდეს დოლაც და დამატებით ღირებულებას იმისათვის, რომ სხვადასხვა სოციოლოგიური გაცვლებით საქართველოში სამი დიდი ქალაქი დაცარიელდა. Იმდენი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან, სამაგიერო შემოვიდა რუსები, რომლებმაც ისიც რა ხდება ქუთაისში. Ჩემთვის ქუთაისში ყველა ჩასვლა არის ძალიან ძიმე, იმიტომ რომ ის ხალხი, რომელიც ადრე მეგულებოდა იმ ქალაქში, ყველა ჩასვლაზე ქუთაისის მერის მოსაზრება მოისმინა, რადგან ამასთან დაკავშირებით დიდი ხელფასები ექნებათ დასავლეთში და მე როგორ გავაჩერო ეს ხალხი, რომ ქუთაისში იყვნენ თქვენი ლიდერები რამდენიმე დღის წინ და გელათი ნახეს ხომ არა გაქვთ მათგან მიღებული უხლესი? გელათი არის ანაშაულის ადგილი, ჩემმა კოლეგა ანა ნაცლიშვილმა თქვა ეს და ეს არის უზუსტესი შეფასება. გელათი და ჩვენი სხვა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები გადაიქცა დანაშაულის ადგილებად, იმიტომ რომ ეს არის დანაშაულებრივი გულგრილობა, რასაც ეს ხელისუფლება აი ამ ხელისუფლება, რომელიც დღესაც ზურადეიშულზე ლაპარაკობს 13 წლის წინ, რაც ბრალი დასდეს, გელათი ნადგურდება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის სამარადისჯამო ძეგლი, განადგურეს თვითონ. დაახლოებით 2018 წელს დაიწყე გელათზე მუშაობა, ჩავდიოდი არაერთხელ იქ გელათის მცველებთან, თუ ინდივიდუალურად როგორც ჟურნალისტი ვიღებდი იქ ეგრეთ წოდებულ დანაშაულის ადგილს, როგორც ანა ნაცლიშვილმა და თქვენ უწოდეთ ახლა ხელისუფლებამ არც ერთხელ არ იკადრა, რომ ან ჟურნალისტური გამოძიებისთვის, ან იმ ფაქტებისთვის ეთხოვა ყური, რომელსაც ჩვენ ვიღებდით და ვაჩვენებდით ჩვენს მოსახლეობას. ვინ უნდა ააგოს პასუხი იმაზე, რომ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი პრაქტიკულად გაანადგურა ამ ხელისუფლებას? ნახეთ, ამ ხელისუფლებას არაფერი აქვს საერთო ჩვენს ეროვნულ იდენტობასთან, ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობასთან და იმ უნიკალურ ისტორიასთან, რომელიც ქმნის ჩვენს ეროვნულ იდენტობას. გელათი არის მართლა უნიკალური ადგილი იმ ყველაფრით, რასაც განასახიერებს, უნიკალური მხატვრობით, უნიკალური ისტორიით, თვითონ უნიკალური არქიტექტურით, ტაძრის უძველესი მართლა ყველაზე თვალსაჩინო კერა არის ჩვენი ქვეყნის უნიკალური ისტორიის და ამ ხელისუფლების პირობებში ხედავთ რა ბედიც გაიზიარა და სამწუხაროდ ეს არ არის მხოლოდ გელათი. Ჩვენ ნახეთ პრინცვისში რა მდგომარეობა არის და ნახეთ ივანიშვილის დამოკიდებულება კულტურული მემკვიდრეობის მიმართ, ხო? საყდრისი საფეთქებით რაც მოხდა, ეს იყო ერთ-ერთი პირველი. ფულის ამოსატუმბად
აფეთქეს მთელი მსოფლიოს მიერ აღიარებული უნიკალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც იყო ჩვენს წელთაღრიცხვამდელი და საქართველოში, როგორც ერთ-ერთი უძველესი ცივილიზაციის, ასე ვთქვათ, ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იყო ეს მაღარო. Და ეს გაანადგურეს. Ეს ხალხი, ამიტომ ამბობ ჩვენ, რომ ეს ხალხი არის Putinis Rusetis samsakhurchi, Putinis Rusetis interesebs shere ro sakartvelos ekonomikis damokidebuleba gaizardos Rusetis ekonomikaze da chven danarchenis samqarustvis shesatavazebeli dakchves kholod da kholod restornebi khinkali da elargis tselva. Aseta tsarmoudgeniat mat sakartvelos momavali da chven am khopmis momavali tsarmoudgenia ganvitarebuli Eurokavshirshi, Eurokavshirtan daakhloebuli qela tvalsazrisit, samushao adgilebit, pensiit, akhalgazdebistvis perspektivis shekhmit Codnaze dapuznebuli economice și economice, da, se șemde. Didi, mai bine să apucați în coșmenii sumari.